გიგზავნი წერილებს კლავს შენო დროს კლავს ავსე მთვარის გამოყვები შენთან გესმის გიგზავნი ამ წერილს შენ და კვა მთვრალი ვარ დღეს ისე მთვრალი ვარ გესმის აქვს აქ ყველაფერს შენობის სუნი ხო შოკაც დუნს ჩამაღვენთილ წერს იცავს შამონგრეული კედლები თუ შენ არ დაბრუნდე აქ ნერვებს ვამარხულე ხო მიცი შენ გიცდიდი რომ არ განგეცსა და პეტიციდი ხო და გაგეცალა დამეც გაგეცალე წავედი და ისე მთვრალი მოვა ბიჯებს აფროვიდან ალბათ როდეს მე მივატოვებ სიმარტოვეს ამდგები ფეხზე და რა გაგიკვირდა თუ კი მიცა სტოვებს აქ ეს შენობის სავსეა მთვარე და მთვრალი ვათენებ ხამეს ბომჟილერს ბადებს ამ ყველაფერს დეჟავუს ვარქმევ არც პასუხი არც ფიცი არც მოწოდება არც ვიცი თუ რატომ წერ და რატომ შრი შენ თუ ვერ მიგებ გამიშვი მე გავყვები ჩემს გზას მარტო დავტოვებ მე ძავსარ მწამს სიტყვების მე ფაქტებით მივიღე განმარტებები ნერვიულ შეშლას თუ ვერ გადავურჩი გვერდები მე მაინც მოვალ შენთან მოგიტან გვირილის ფერ დღიურს იგზავნი სიყვარულო ბოლო წერილს რადგან შენი ნაჩუქარი კალმის მელანი გათევდა მე არ ვიცი საერთოდ რა ხდება ჩვენ შორის თუ კი დავიწყეთ სადმე მაშინ რატო ვამთავრებ ამ სტროფში გიგზავნი სიყვარულო ბოლო წერილს რადგან შენი ნაჩუქარი კალმის მელანი გათევდა მე არ ვიცი საერთოდ რა ხდება ჩვენ შორის თუ კი დავიწყეთ სადმე მაშინ რატო ვამთავრებ ამ სტროფში ნაპირებს ხვის მე შენი სიშორეს ხლის თუ ფიქრობ გაუწე შორს პლომოდიში ხვის თუმცა ჩამეჭრახ ცნობა ყოველი მე შენ ყოველთვის წერდი მრობელის თუ ფატარებობელის წერილს რომელიც წერ შორძია სულ თუ კი მოგეცა შანსი დაბრუნდი არ ვაბიტურებ შენს მე მარტოვას შენ სავითარ შემიცდე გეზი ამიტომ ამ გემს ჩაძირვა ელის ფექტის ყოველი გამა ნაცრის ფერი და დრამა შემგან სულ გავა და გავა სულ გემახსოვრება ჩეკევარა შენ ამ სტრიქონს წერ რადგან რომ მოვიდეს შენთან თორე მე სულ მკიდია სხვები თუ მიხვდები ამიტომ სომბეუ შენ იმისტრუა რომ ვიჯერო ვითარება პირველი ნუ გავიცხდება კიდევ პირველმა დაგწერე შიშველი მე იმის ვჯერა რომ ვისჯები მშის ღმერთი შენ უყვარხარ ღმერთს მე კი სრუნახავს ხეოს გესმის ჰორიზონტს არ ჩანს არავინ ლანდები და მაგ შენ გადიკარიდან მე ძველებუროთ ფანჯრიდან წავალ გიგზავნი სიყვარულო ბოლო წერილს რადგან შენი ნაჩუქარი კალმის მელანი გათევდა მე არ ვიცი საერთოდ რა ხდება ჩვენ შორის თუ კი დავიწყეთ სადმე მაშინ რატო ვამთავრებ ამ სტროფში გიგზავნი სიყვარულო ბოლო წერილს რადგან შენი ნაჩუქარი კალმის მელანი გათევდა მე არ ვიცი საერთოდ რა ხდება ჩვენ შორის თუ კი დავიწყეთ სადმე მაშინ რატო ვამთავრებ ამ სტროფში